გამარჯობა, მე და თოარი თარის სერგი, ჩვენ ვართ მოგზაურები საქართველოსთან და ხუთზე მეტია დედამიწის გარშემო მოგზაურები. ანა წეში და აქედან ფეხით ვაგრძელებთ გზას დასავლეთ პაპუასკენ მივდივართ. წინ მიგვიძღვის ჩვენი ახალშეძენილი მეგობარი საველე მეთაური, ასე ვთქვათ. ჩამოვედით უკვე პირველ სახლებთან. ტოლვილების სახლებია რა იმ ხალხის, რომელიც ანუ შევიწროებულია ინდონეზიის თავრობის მიერ და გადმოდიან პაპუა ახალგვინეაში თავშესაფარს აქ პოულობენ. ცოტა მივალთ ცოტა. ეთილი იყოს ჩვენი ფეხი დასავლეთ პაპუის ტერიტორიაზე. ეს მათი დროშა. მე კიდე შევარდ. კიდევ ერთი დღე უახლოვდება დასასრულს. დავიწყარი შთაბეჭდილებები დამიგროვდა ამ ერთი დღის განმავლობაში. ნახეთ როგორ ცხოვრობს ნამდვილი პაპუას ტომი. მათი ყოველდღიური ცხოვრება, როგორ ზრუნავენ ერთმანეთზე, ბავშვებზე, ქალებზე, საჭმელს როგორ აკეთებენ. ჩვეულებრივი ხალხია, ანუ დიდი რაღაცა არ არის, რაღაც ეს სამუზეუმო ექსპონატი, როგორც ჩვენ გონია. ჩვეულებრივი ხალხია, რომლებსაც როგორც ჩვენ, როგორც ნებისმიერ ადამიანებს სჭირდებათ ერთადერთი რამ, თავისუფლება, რისთვისაც უკვე 50 წელია, რაც ეს ხალხი იბრძვის. სერგი ვა, დევიდ ვა, მე ოი მეგარაონ უიუ ევროპა უღოთა მე. Negara Eropa on Suria which mean now what I mean. The new Georgia. Georgia what I mean, the